სალომე კაპანაძე. ზღაპრები აფხაზეთზე. წვეთუკა. წვეთუკა ზღვის თეთრკულულებიან ტალღას გამოხვა სანაპირომდე. მერე უეცრად მოსწყდა მას. ის კუპა და ვარდისფერი ოლეანდრის ყვავილზე მოადინა ზღართანი. პაწუკა კარგახანს გაუნძრევლად იჯდა. შემდეგ გაოგნებულმა თვალები მოიფშნიდა. ასე მოულოდნელად აქ როგორ ამოვყავი თავი. სულ ახლახან ხომ სხვა წვეთუკებთან ერთად მედუზების მეჯლის ვესწრებოდიო. წვეთუკა, სასწრაფოდ დაბრუნდი, მზეზე აურთქლდები და მე ვეღარ გიშველი. გამოსცხა ზღვამ და თან ტალღას დაუცაცხანა. აქაო და რატო ვერ მიხედეო? წვეთუკა გაიტრუნა. მოეწონა უცხო გარემო. ოლეანდრის ყვავილის ვარდისფერი ფურცელი თავზე წაიხურა და უფრო ღრმად შეიყუჯა. ერთი ამას დამიხედე, გაბრაზდა ზღვა. ასე რომ მოიქცეს ყველა წვეთი ხომ დავილიე? წვეთუკა შეიშმუშნა. მიხვდა რომ ზღვა გაანაწყენა. ურჩობა მთლად კარგი საქმე არ იყო, მაგრამ რა ექნა? სოხუმის სანაპირო ისეთი ლამაზი იყო, ისეთი. თანაც აქედან ყველაფერი ბევრად უკეთ მოჩანდა ვიდრე ზღვიდან. ცოტას გავისეირნებ, სულ ცოტას და დაუბრუნდები გთხო, შეევედრა წვეთუკა ზღვას. ისე ელვარებდა წვეთუკა. იმდენი ფერი აირეკლა პატარამ, რომ ზღვას გული მოულბა და სულ დაავიწყდა მცხუნვარე სხივების ამბავი. წავიდეს, ცოტა ხნით გადავმალავ ჩემ სხივებს, გამოეკომა გამზე. ვაშა, ოლეანდრის ყვავილიდან ამოხვდა წვეთუკა. როცა დაუბრუნდები, პირველად შენ მოგიყვები ამბებს, უთხრა მზეს, რომელმაც თვალი ჩაუკრა და გაუღიმა. წვეთუკა ხომ ძალიან პატარა იყო და ჯერაც არ იცოდა, რომ ზეს ისედაც არაფერი გამოეპარებოდა, მით უფრო სოხუმის სანაპიროზე. და საერთოდ, წვეთუკამ ბევრი რამ არ იცოდა. ან საიდან უნდა სცოდნოდა? ჯერ ხომ ძალიან პატარა იყო და არასოდეს დაშორებია ზღვას. ოლეანდრის ყვავილი, რომელმაც უკვე მოასწრო წვეთუკას შეყვარება, განზრახვას მიუხვდა. ოჰ, ნუ თუ ვერ აზროს გნახა. სანამ შენ სოხუმის სანაპიროს მოივლი, შეიძლება მეც დავჭკნი, ცრემლები გადმოყარა ყვავილმა. ჩემო ვარდისფერო დედოფალო, აუცილებლად დაგიბრუნდები, რა ინდული სიტყვა მისცა წვეთუკამ. ყვავილს თავი დაუხარა და ის იყო გძის გაგძელება დააპირა, რომ ზევიდან ვიღაცის ჩრდილი ისე წამოადგა თავს, ლამის ოლეანდრის ყვავილის ვარდისფერი ფარჩა გადაფარა. წვეთუკა მაღლა აიხედა და რას ხედავს? ბეღურას თავი გვერდზე მოექცია და ცნობის მოყვარე დათვალიერებდა. ნამს არ გავხარ, მომლაშო სუნი მეცა და გამიკვირდა, თავი იმართლა ბეღურამ, როცა მიხვდა, რომ წვეთუკა შეაშინა. ჰო, ჰო, ნამი არა, ზღვის წვეთი ვარ. აქ როგორ აღმოჩდი? დღეს ხომ ზღვა ძალიან მშვიდია და აქამდე როგორ მოაღწიე? ჩაეკითხა ბეღურა. კი, ასეა, მაგრამ ზოგჯერ ტალღები ისე ცელქობენ, ისე. ხო და მეც ვისკუპე, თავი მოიწონა წვეთუკა. მერე ახლა საით გაგიწევია. აი, იმ ლამას შენობას თუ ხედავ. წვეთუკამ თითი ზღვაში შეჭრილ ყავახანისკენ გაიშვირა. იქამდე მაინც უნდა მივაღწიო. ყავახანა ამრამდე? მერე და როგორ? შეხომ ფრთები არ გაქვს. სკუპ-სკუპით ერთი თვე მოუნდები იქამდე მისვლას. გზად კიდევ ვინ იცის? გააფრთხილა ბეღურამ, მაგრამ მერე მიხვდა, რომ გადაამლაშა და გამოსავალი მალევე მოძებნა. მე იქით ისედაც მივფრინავ და თუ გინდა, დამემგზავრე. წვეთუკასთვის ისეთი სასიხარულო აღმოჩნდა ეს შეთავაზება, რომ ბეღურა ზურგისკენ კალიასავით ისკუპა, მაგრამ მაშინვე ჩამოსრიალდა და მის ფეხებთან გაიშლართა. არა, ასე არ ივარგებს, თვალთან ახლოს, ნისკარზე აჯობებს, აქ უფრო უსაფრთხოდ იქნები, ურჩია ჩიტმა. წვეთუკა ახტა, დახტა და ბეღურას თვალის სიახლოვეს ნისკართან ახლოს მოკალათა. ჩიტმა შეიფრთხიალა და გეზი იმ ყავახანისკენ აიღო, რომელშიც ყოველთვის ხალხმრავლობა იყო. სოხუმელებს ძალიან უყვარდათ იქ თავშეყრა. ტრიალებდა მადის აღმძვრელი ყავის სურნელი და
თეთრ მოაჯირზე უამრავი თოლია დათლაშუნოდა. რა თქმა უნდა, მათ ყავას არავინც თავაზობდა და არც თავად ითხოვდნენ, მაგრამ პურის ნამცეცები არასოდეს აკლდათ. თოლიები ოსტატურად იჭერდნენ ნამცეცებს აერში, ერთმანეთს ასწრებდნენ და შემდეგ ამის შემხედვარე ადამიანებს ზოგჯერ ყავაც კი უცივდებოდათ. თუმცა ქვიშაზე მოდუღებული ყავა ცივიც გემრიელი იყო. ზღვაში შეჭრილა ყავახანას ამრა ერქვა. მზით გამთვარ, ზღვის ჰაერით სასიამოვნოდ შეგრილებულ მის აივანზე ყოველთვის ისხდნენ გოგო ბიჭები და თითქმის ყველა მხრიდან მოისმოდა ჯადოსნური სიტყვა მიყვარხარ. ხოდა ჩვენმა ბეღურამ სწორედ აქეთკენ აიღო გეზი. მოყაყანე თოლიებს გვერდი აუარა და ამრას შესასვლელთან დელფინის ქანდაკებასთან ახლოს დაეშვა. წვეთუკას ეს ქანდაკება არაერთხელ უნახავს ზღვიდან და კარგად ახსოვდა, რომ აქ ოდითგანვე ტყუპი დელფინები იყვნენ. მაგრამ ახლა რატომღაც მხოლოდ ერთს ხედავდა. წვეთუკა მიქაურობა მიათვალიერ მოათვალიერა. იქნებ მე ვერ ვამჩნევ, მეორესო და ბეღურას უთხრა. ზღვიდან აქ ყოველთვის ორი დელფინი მოჩანდა. მართალი ხარ, დაუდასტურა ბეღურამ. მეორეც იყო, მაგრამ ერთდღესაც სადღაც გაქრა. ეს დელფინი კი მარტო გადარჩა. მარტო დარჩენა ხომ საშინელებაა? ზღვაში უამრავი წვეთია და ჩვენ ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. თავად ზღვაც ვერ იქნებოდა ჩვენ გარეშე. თავი გააქნია წვეთუკამ. დიახ, დიახ, დაუდასტურა ბეღურამ და განაგრძო. მეგობრების გარეშე დარჩენა მართლაც საშინელებაა. საიდუმლოდ გეტყვი. მე მინახავს, როგორ ტირის ღამღამობით ეს დელფინი. წვეთუკამ გაოცებისგან პირი დააღო. აბა როგორ წარმოიდგენდა, რომ ქანდაკებას ტირილი შეეძლო და თანაგრძნობით შეათვალიერა იგი. ყოველ დილით მზის ამოსვლამდე მოფრინავ ხოლმე აქ და ვხედავ, როგორ მოწვეთავს მისი თვალებიდან ცრემლები. მერე მზე ამოდის, ეფერება, კოცნით უშრობს თვალებს, მაგრამ საღამოს იგივე მეორდება, გააგრძელა ბეღურამ. წვეთუკას სიბრალულისგან თვალები აუწყლიანდა. გულმა გამალებით დაუწყო ცემა. წარმოიდგინა, რას განიცდიდა მარტო დარჩენილი დელფინის ქანდაკება და ბეღურას თხოვა უფრო ახლოს მიეყვანა მასთან. წვეთუკამ დიდხანს უყურა ცალად დარჩენილ დელფინს და დარწმუნდა, რომ ქანდაკება მართლაც ძალიან მოწყენილი იყო. ნუ დარდო, იქნებ მოძებნოთ შენი ტყუპის ცალი, ანუგეშა წვეთუკამ ქანდაკება. ბეღურაც დამეხმარება და სხვა წვეთებიც, ვინახავ? დელფინმა ძლივს შეამჩნია წვეთუკა. რა პატარა ხარ, მაგრამ როგორი დიდი და კეთილი გული ქონია. მეც მაქვს გული, მაგრამ რახან ქანდაკება მქვია, ვერავინ წარმოიდგინა, რომ სიყვარული შემიძლია. ოჰ, რომ იცოდე, როგორ მენატრება ჩემი ტყუპის ცალი. ნახე, აქ იყო მისი ადგილი. ისე უხდებოდი თაქაურობას, ახლა კი ადამიანები ვერც კი ამჩნევენ, რომ ჩემ გვერდით ადგილი ცარიელია. უთრა ქანდაკებამ, თუ გეშინია, ყველა წვეთს ფეხზე დავაყენებ. ბეღურა ხმელიც გადაუფრენს, არ შეიძლება შორს წასულიყო, და იმედა წვეთუკამ. მეც ასე ვფიქრობ, უთრა ქანდაკებამ. იმ დღეს, როცა ის დაიკარგა, საზარელი ხმები ისმოდა ქალაქიდან. სანაპირო ისე დაცარიელებულიყო, რომ სიზმარში მეგონა თავი. რკინის მანქანები დაგრუხუნებდნენ და ცეცხლის ალსა აფქვებდნენ. იმ საშინელი ღამის გახსენებაც არ მინდა. ხოდა მაშინ მოცხდა ამ ადგილს, ზღვაში ჩავარდა და გაქრა. ცრემლები წასკდა ქანდაკებას. ზღვაში, გაუხარდა წვეთუკას. მაშინ ზღვას უსათუოდ ეცოდინება მისი ამბავი. არაფერს დაგვიმალავს, მას ხომ უამრავი ცოცხალი დელფინი ყავს და შესაძლოა ამიტომაც ვერ შენიშნა. შენ კი თითქმის ნამდვილს გავხარ. ეს შენ გარდა არავის უთქვამს, ეს ამოვნა ქანდაკებას. გესმის რა თქვა? უთხრა წვეთუკამ ბეღურას და შეევედრა. სასწრაფოდ წამიყვანე ზღვასთან, ყველაფერი უნდა ვუამბო. ბეღურა, რომელიც მათ საუბარს ყურადღებით ისმენდა, წვეთუკასთან ერთად სწრაფად დაიჭრა ჰაერში და უეცრად ჩიტის ნისკარტზე მოკალათებულმა წვეთუკამ იგრძნო, როგორ მოსდიოდა ბეღურას თვალები და მლაშე ცრემლები. დაგიბრუნდი, მე ხომ ძალიან მიყვარხარ, უთხრა წვეთუკამ თეთრკულულებიან ტალღას, როცა ზღვასთან მივიდა და გულაჩუყებული ჩაეხუტა. დელფინის ტყუპის ცალი უნდა მომაძებნინო, მას ძალიან ძალიან უყვარს დაენატრება.
ახლა ხომარტო დარჩენი. წვეთუკამ ყველაფერი უამბო ტალღას. ტალღამ სხვა ტალღებს და ეს ამბავის ღვამდე მივიდა. აბობოქრთა ზღვა ერთი სურვილით ეპოვნა ტოფისცა. თელიღამე ეძებდნენ დაკარგულ დელფინს და გამთენიისას იქვე ამრას რკინის საყდენ ბოძებთან ჩაძერული აღმოაჩინეს თვალცრემლიანი დელფინის მეორე კანდაკება. მთელი ძალით ამოიქშინა ზღვამ, ამოიოხრა, აიტაცა ქანდაკება და სანაპიროზე გამოვიდა. და როცა დილით ადამიანები ყავის დასალევად მივიდნენ ამრაში და ნაპირზე დელფინის მეორე ქანდაკება აღმოაჩინეს, მაშინ ღა შენიშნეს, როგორც დიოდა ცრემლები ცალად დარჩენილ დელფინებს. თუმცა ეს უკვე სიხარულის ცრემლები იყო. შეწუხდნენ სოხუმელები, ეს როგორ ვერ შევნიშნე დამდენხანს, ვინ უკეთურმა დააშორა ერთმანეთ ჩვენი დელფინები, ჩვენ ხომ ორივე ერთად მოგწონდა და გვიყვარდაო. ქალაქელებმა მაშინვე მკლავები დაიკაპიწეს და ტყუპის ცალი დელფინი ციმ-ციმ დააბრუნეს იქ, სადაც იგი ოდითგანვე ამშვენებდა იქაურობას. შვები დამოისუნთქეს ზღვამ, თეთრკულულებიანმა ტალღებმა, ბეღურამ და პატარა წვეთუკამ. ნაპირზე აღფრთოვანებას ვერ მალავდა ოლეანდრის ვარდისფერი ყვავილი. მიყვარხარ, უთხრა წვეთუკამ ტალღას, აწი არასოდეს დაგტოვებ მარტო. ვიცი, ჩაიკისკისა ტალღა. წვეთუკა ჰაერში შეათამაშა, ნაზად დაარწია და გულში ალერსიანად ჩაიხუტა.